Ramushabas dghis khoa maulenebit ganvarzob dghis dilidan tsoral ushbaze datarduli ukraineli alpinistebis zebna danakhlda samushaoebs nisli artulebs adrilobroebis informatsiit ert-erti alpinist isev badirita perdobze datidebuli specialistebis garda samasholo samushaoebshi adrilobroebis monatsileoben ushbaze datardul ukrainel alpinistebs kartveli masholebi gushin dilidan ezebdren arsebuli informatsiit ubedori shemtkhova mtsarvalidan dashobis dros moxta ert-erti mtasvelis jenia taranitis informatsiit dashobisas 3600 metri simaghleze mis zma sasha Taranits da Dima Voloshins damtsavi badiri dauzda da khevshi gadaichekhnen ukraineli alpinistebi ushbis dasalashtrat sakartveloshi 13 iulis chamoidren ushbasdan mechre arkhis dadamghebi jrupebi uko meore dghia mushaoben akhla pirdaper etershi vtavt mestias da bolo informatsiit chveni korrespondenti Lasha Zardinova gvartoba Lasha mogesalmebit ra vitareba aris am etapze Sasha Taranitsa da Dima Voloshini samtsebro samshaoebi sopo rogorc chen aghnishne dghes dilidan daiqo tuntsa tsukhalmasuli zlieri tsumis shemdeg rogorc adgilobrivebi ambobe ushbaze aris zlieri nisli ris gamots svadasva jgupebisgan shemdgari samasholo razmis mushaoba aris gartulebuli chven dges sashvaleba gkonda gavsaubrebodit sofel bolosoplis tskhovrebs Yoram Abdalians romelits iqo ukraineli turistebis maspinzeli misi informatsii 14 iulis anu mashemdeg rat klimaturi pirobebi sashvalebas izleoda imisa rom usaptkhot gadaadgilebuli qren isini ushbaze isini daiznen ushbis და დასალაშკრადა რამოდენიმე საათში უკვე ორმა გადარჩენილმა ოჯახს მიაწოდა ინფორმაცია იმის შესახებ რომ მოხდა უბედური შემთხვევა როგორც აბდალიანი ჩვენთან საუბარში ამბობს Дима და უпростоრეთ Саша და ევგენი ტარანიკები საქართველოსში უკვე მეორე დარიან ისინი 2010 წელსაც იმყოფებოდნენ უშბაზე წერვალის დასალაშკრად შესაბამისად აბდალიანი ამბობს რომ მათ არ შეიძლება რაიმე პროფესიული შეცდომა დაეშვათ ეს და მისი აზრით ეს არის შემთხვევითობა ჩვენ ახლა პირდაპირ ეთერში შეგვიძლია მოვისმინოთ იორამ აბდალიანის კომენტარი თისულ ალგაზდა პირველად ადის საერთო დავაზე და ისინი გამოსtildeები იყვნენ, მაგრამ რა ვიცი ახლა ამ გზაზე, გაბრიელის გზაზე ასვლა გვითხეს, თუ ასდენ გზას თუ არა გამოვარდნი საშიშროება მარტო ერთ ადგილასა იმ კედელთან, სადაც ერთი კედელი აქვს. რა ვიცი, იქიდან გვითხეს, რომ დაშვების დროს მოხდა ეს ყველაფერი. ართულებს ეს ყინული რო დნება, სიცხეებია და დნება ენო როგორც აბდალიანი ჩვენთან საუბარში ამბობს ძმები ტარანიკები არიან უკრაინის ქალაქ დნეპროპეტროვსკიდან მათი ოჯახის წევრები სწორედ აბდალიანების ოჯახის მეშვეობით იგებენ ინფორმაციას და უკავშირდებიან დღის განმავლობაში რამოდენიმეჯერ მე კიდევ ერთხელ შეგახსენებ რომ ჩვენ ახლა ვიმყოფებით ბოლოსოპელში მაზერში საიდანაც უკვე ბილიკები იწყება უშბაზე ასასვლელი შესაბამისად ავტომანქანით გადაადგილება ფაქტობრივად შეუძლებელია ჩვენ დღის განმავლობაში ადგილობრივების დახმარებით ცხენებით შევეცდებით ავიდეთ უშბის ერთ-ერთ პლატოზე სადაც ამჟამად ორი გადარჩენილი და სამაშველო ჯგუფის წარმომადგენლები იმყოფებიან და ბოლო ინფორმაციები მათგან მივიღოთ ამის შემდეგ ჩვენ უკვე შემდგომ გამოშვებებში შემოგთავაზებთ უახლეს ინფორმაციას თუ რა ხდება ორ დაკარგულთან დაკავშირებით სოფო დიდი მადლობა პირდაპირ ეთერში მესტიდან ლაშა ზარდინავა საუბრობდა